ამიტომ დღეს მე არ მაქვს უფლება არ გამოვეხმაურო ერთი სიტყვით პოლიტიკურ მოვლენებს, რომელმაც მე როგორც რიგით მოქალაქეს და მგონია როგორც ხელოვანსაც მაქვს უფლება, რომ სწორედ შუადღის სტუდიიდან ძალიან დიდი მადლობა უთხრა ერთ ადამიანს, რომელმაც ყველაზე გაჭირვებულ რთულ კრიტიკულ პერიოდში მყოფ ჩვენს სიმფონიურ ორკესტრს და მთელ მუსიკალურ ცენტრს ნამდვილად დაუდგა გვერდში, გააკეთა ყველაფერი იმისათვის, რომ დღეს ჩვენ შეგვეძლოს ნაყოფიერი მოღვაწეობა. დღეს ეს ადამიანი გადადგა თავის თანამდებობიდან, ეს არის მაია ფანჯიკიძე. მე მინდა მთელი ჩვენი მუსიკოსების სახელით მას უდიდესი მადლობა უთხრა მიქელაძის ცენტრის მართლაც წარმოუდგენელი თანადგომისთვის. მარინა, შენ გახსოვს რა დღეები გამოვიარეთ და მინდა რომ მას და ყველა იმ ადამიანს, ვინც ჩვენს გვერდში დგას, იდგა და იდგება და ამჯერად თქვენ, ვინც ნამდვილად დიდ თანადგომას იჩენთ, მოგიძღნათ უსაყვარლესი მელოდია კინოფილმიდან ერთხელ ამერიკაში, ამაპოლა. უნიჭი არ, ეს შენი მოდი. მადლობთ. მე ვიფიქრე ბოლოდო. Thank you.